როგორც ბერლინში დაიძინეს და გაიგვიძეს კედელი და ხოთ ანალოგიური შემთხვევა იყო აქ. გავირუიზეთ და მთელი ამხელა ტერიტორია 70 ჰექტარი. ბოძები დაბჭობილი, ბეტონით გაკეთებული. საძოვრად სარგებლო. თივა მოგვა. ნაწილი ხნაოს, თესავს, ეკლესია შენება უნდა? მთელი მრევლი აგერ მე ვარ პასუხისგებელი, ყველა წავალ და თითოქოს ყველა დავდებ. რამდენი ტერიტორია სჭირდება? 1 ჰექტარი? ჩუქნით ბატონო. ამდენი წლებია ეგნანგრევი მანდარის და ჩვენ თვითონ აი ამ რეულის თანდასწრებით აქ თხოვეთ გუბერნატორს რომ უბრალოდ შემოვაკავოთ საქონელი. ეგერაც არის ვალესონში შემოვაკავოთ. ვითხოვეთ ჩვენ. ბახშიც არის ეკლესიის ნანგრევები. მაგრამ ყველგან 15-15 ჰექტარი წაიღო. აქ აღარაფერი აღარ დარჩება, სულ ეგო. რაც დაიწყო ეს მუსლიმანური მოსახლეობისა და თუნდაც نيكოლოზის დაპირისპირება და გადაიზარდა კომპლექსში მის მერე მუსლიმანური მოსახლეობის შევიწროება ხდება. 6 თვე და 20 დღეს უმკლავდები ზამთარს ოფიციალურად. რომ ოჯახი შევინახო. ერთი წუთითაც ვინმე მკითხა თუ არა რამე. აქ როდესაც მოდიხარ და მართვა მე აქ სხვანაირად როგორ ვიცხოვრ? ჩვენ ეს ახლა ანექსია არის, რა არის? აი ეს ბოძები ნიშნავს რომ აქ ჩვენი ადგილი არ არის. იმიტომ რომ ჩვენ აზრზე არ ვიყავით და კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ეს ბოძები რო დაერჭო იმ დღეს გავიქეთ. ჩვენი მოთხოვნა ძირითადში სახელმწიფოს მიმართებაში არის. ამისით ამ 1 ჰექტრის ირგვლივ იმ 78000 კვადრატის დაკორექტირება და დაბრუნება ჩვენზე. ეს არის ჩვენი მოთხოვნა და საპატრიარქოს მიმართ როგორც ასეთი ამ 300 საკადასტრო კოდი ამ შენებლობასთან დაკავშირებული არანაირი პრობლემა არავის არ გააჩნია და არანაირი გარკვევა არ არის უბრალოდ ამისთანა რაღაცები ნუ მოხდეს მაგრამ შემოტანილი ნაკვეთში რაღაც ნაგავი ქვა დაფრე ეგერ დაყრილი იქით დაყრილი და ამას ხალხი სარგებლობს ეს არის ჩემთვის საარსებო წყარო